მარი ჯავახამ თქვასო, რომ შენი არისო. ჯავახ. ნიკოლოზ. ნიკუშა, ნიკა. აჰა. მოდი აქ. რა ხდება? ხალხი წერს, რომ ჯავახამ თქვასო, რომ მარიამიო შენი არისო რა. კი არა და შენ ხარ მარიამის მარტო და მოდი თქვი. არა, მბოკა. არ იძახისო. ხო, არ იძახის ნიკა. ნიკა. ხო, მარი. ანუ შენ არ იძახი ამ ყველაფერს? რას? რა და ხალხი მიწერს, ხო გითხარი რომ ჯავახამო თქვასო, რომ მარტო მარიამის არისო. გაიგე? არ ამბობ? არც ალეა ჩემთვის. რევს იღებ? რას და first kiss 2026. ანუ და უნდა დააჭირო და რაღაც ის უნდა ამოვიდეს რა, რომელიღაც ასო. ჰა. ხო და ზუსტად და ჩალიჩობ რომ მოგივიდეს. ხო, ეგ 30 ჯერ გადავიღე უკვე და თან ის ან ეს და რავი, ეგ რო დავტყუ წველი იმას. ჰეიტ წამოვა ჩემ. აუ. ანუ ბაუნტი გინდა? ვერ ვიჩალიჩე მარიამ. ჰა? ნუ ვერ ამომივიდა, თავს მოვიკლავ. ანუ არ ვარ შენი ბედი? ანუ არ ვარ შენი ბედი, ნიკა. ხალხო, მ ასო არ ამოვიდა, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა დავშორდეთ. რას ფიქრობ? მარი ნახე ლორენცოს პოსტი? კი, ვნახე ყველაფერი. გეხვეწები რა. შენ რო დაარეპოსტე, ეს გადაიღე. ბავშვებო, ის ცოტა ისეთი შინაარსის ვიდეოა, რომ ანუ ბევრი ბავშვი გვიყურებს რა და მაგიტო მარი, მოდი ბარემ ამ ვიდეოს შენთან ერთად ხო არ გადავა. ხო. შენ გადაიღები. მარიამ შენ და ორი მუზა შერიგდითო. ხალხო მე და ორ მუზას არ ვიცი, ეს გაუთავებელი კამათი გვაქვს და ჩემი აზრით ვერასდროს ვერ დავლაგდებით, მაგრამ მე არ ვარ მაგ ადამიანების მიმართ ცუდად განწყობილი და რადგან ერთმანეთს ვერ გავუგეთ, იმას არ ნიშნავს, რომ რაღაც ჰეითი მაქვს ან რამე მათ მიმართ. აუ ვერ დავაჰაკერებ ამას. მოიცა, მოვიდე. მოვიდე და ამოგივა ჩემთან. ვერ დავა იმას ქრი ამას. აუ მარიამ გაწიე ისე რა როგორც. Here comes the money. ესე? ხო. Here comes number 13, Mr. Arthur. 3-point line right now. ვიფიქრებთ, ისე მაგ ტრენდის ცოტა შეცვლა შეიძლება. როგორ? რაღაცა დავარეპოსტე რა. ყველის ვიდეო. ვინ არის კ? აღარ გიყვარ რა? ჩემი თავს მოვიყო. ჰაუსი დღეს გავა ჩვეულებრივად 11 საათზე. თქვასო, რა თქვას ბევრჯერ იწერება? რაღაცაზე თქვასო. ა სადაა? ჰა? 76 ჯერ დაიწერა, უკვე 80-ზე. რა? თქვას. რა თქვა, რა ვთქვა ხალხო, მითხარით? რა ვთქვა მითხარით? მარინიკა სად არის? აქ. სალამი ყველას. გული მაჩვენეთო, გული მოდი ვაჩვენოთ. თქვას რომ მარიამი მხოლოდ ჩემიაო. ხალხო. აა მარიამი მხოლოდ ჩემია. აჰა, თქვა. აუ, არ ვიყენე ფრენდს. ვაიმე ხალხო მიშველეთ ეხლა მართლა. რო არ ამომივიდეს მარიამი, ხო დამცხებს. მიზეზი უნდა ეხლა თან ეძახი. ხო, მშიადა. მშიადა. ჰა? მშიადა თუ გაზიადზე ვარ. აუ, სო გავკვოტრდი უეჭველი. გარეთ გავდივართ. შაურმა ხინკალი მწვადი. ვაიმე. გიყვარ ვარ თუ გკიდი ვარ? გიყვარ ვარ თუ გკიდი ვარ? ც ვინ არის? ხო და რა ვიცი, ციცი თუ რა ვიცი. ციცინო. ციცი რა არის? ვინ არის ციცი შენ ცხოვრებაში? ციალა, ციალაო. ვიღაცა ციალა გყავს და არ მეუბნე მე? ციალა ერქვა ცხონებულ პაპაჩემის დედას. ციცა. ხალხი მიწერს ციცაო. რით ვერ ამოვიდა შევწუხდითო. მეც შევწუხდი ხალხი, არ ხალხო, აი არ ამოდის ეს მ რა. გადაიღეთ რაც დაარეპოსტეთო ბავშვებო, მე ეგეთ რაღაცებს ვერ გადავიღებთ. იმიტომ რომ ბავშვები გვიყურებენ და შეიძლება დაგვიბლოკოს TikTok-მა. First kiss. ეს kiss რა არის ბავშვებო, ხო იცით არ ვიცი მე ინგლისური. მარიამ ბათუმში ჩამოდიხარ ხოლმე? კი, ბათუმში ხშირად დავდივარ. სანამ ჰაუსში შევიდოდი ერთი კვირით ადრეც ვიყავი წასული. ძალიან მიყვარს იქ, მეგობრებიც მყავს და ვგიჟდები იქაურობაზე, ოღონდ მართლა და ანუ გადასვლაზეც მიფიქრია, რომ ბათუმში ხო არ გადავიდე საცხოვრებლად. თბილისს აი ბევრად მირჩევნია ყველანაირად. რა მოგწონს ჯავახაში ყველაზე მეტადო? ჯავახაში რა მოგწონს? მე რავი, ყველაფერი მომწონს რა, პირველ რიგში მე ადამიანს ვაფასებ შინაგანად. ეს გარეგნულზეც ხო იდეალურია და აუ, 20%-ზე მაქვს ტელეფონი, უნდა შევაერთო სანამ გავალთ. მართალი ხარ, მაგრამ სანამ გავალთ კი არა გავედით. ვერ გამოვალ 20%-ით. აუ, დავდე, ამი ეს ვიდეო უნდა დავდო, მაგრამ ანუ როგორი სიტუაციაა, იცი? ანუ. გიყვარვარ თუ გკიდივარ? თუ. რა? თუ. ხედავთ ხალხო? თუ. ანუ გიყვარვარ თუ გკიდივარ? აუ ხალხო. ვიდეო ნახეთ აუცილებლად ეხლა რაც დავდე რა. გიყვარვარ თუ გკიდივარ? ხალხო. ვიდეო ნახეთ აუცილებლად ეხლა რაც დავდე რა. გიყვარვარ თუ გკიდივარ? აი ხალხო ხედავთ? ამ შეკითხვაზე მარიამს პასუხს არ გავცემ, იმიტომ რომ აი ესე ნაგლათა მეკითხება მარიამი გიყვარვარ თუ გკიდივარო, რაზეც ანუ ამ ადამიანმა იცის პასუხი ამ შემთხვევაში თუ ხალხო თუ არის ნამდვილი. ვიღაცა წერს კიდი ხარო. ხო. რა ხო, აი ხალხო გადადით და ჩემი ტიკტოკი ნახეთ, რომელი ასვა ამომივიდა, მარიამაც არ იცის, რომ იქ ნახევარი საათი რომ ვწვალობდი ასოს ამოსვლაზე ამოვიდა ასო. მამო. ხო, გადადით და ნახეთ ეგ ვიდეო, ოღონდ არ უთხრათ მარიამს რა ასო ამოვიდა. აი ეხლა მე უნდა ჩავიცვალ. შენ ლაივ. აუ, ტელეფონი უნდა შევარ. უბრალოდ ჩაცმის პროცესი არ არის, როგორ საშინელი გუშინ გახსოვს? ხო. რაღაცა ის უთხარი ხალხს. ვიდეო გადავიდე ნახო და რა ასოა უთხრათ. მოკლედ ბავშვებო გადადით აბა ხო დავახაზ TikTok-ზე და ნახეთ რა ვიდეო არის და რა ასო არის. რაღაცა გამიჩალიჩა მე მგონი. არა. გავთიშავ ეხლა ის და ვდახავ. რა ასო არ დევსო? არ დევს? არა, არ დევს. მიდი აბა. მიდი დადე და ხალხო მერე გადადით და იგრევე ნახეთ აბა რა ასო არის, რომ ანუ მერე გადარჩება არ გადარჩება თქვენზეა დამოკიდებული. გადარჩება არ გადარჩება. ეხლა შენ ვინც გიყურებს საერთო მაყურებელია და თხოვთ ჯავახად ნუ გავწიროთ ჩემო უსაფარესო. ამისმინე ხალხის ესეთ კითხვას ყველაზე მეტად მარიამ შვება, აბა რა. მიდი აბა სწორი პასუხი თქვი ხო. რა მაგწონს ჩემში ყველაზე მეტად? ანუ შეკითხვების და ეგ მოგწონს? აა რა? არა, ეგ არა. არა? მარიამში ყველაზე მეტად მომწონს მე ეს რა არის მარიამ? მაგაში ეგდო? ხო. კაი, და არა უშავს. მარიამში ყველაზე მეტად მომწონს მისი ლამაზი ცხვირი, მისი ლამაზი ტუჩები და მისი ლამაზი თვალები. რამე დარჩა? არა ხო? აუ ძალიან ბევრი ტრენდი უნდა გადავიღოთ ეხლა გარეთ რო გავალთ, ბედნიერი. ოპა. აა 96%-ზეა იდება, 4 წუთი, 4% დარჩა. ვიდეო დადე და დადებამდე დარჩენილია მხოლოდ და მხოლოდ. ლორენცოს ვერ ჩავერთვები ბავშვებო. მარე შენ მზად ხარ? მე მზად ვარ. ჰა? კი. კარგი. მოიცა. სასიალოდ მიდივართ, ხო არ დაგავიწყდა? ხო. ვიღაცა ჩავრთე. გამარჯობა. ბავშვები. ბავშვები ჩავრთე. გამარჯობა. თქვენი მაყურებელი. როგორ ხარ მარი, როგორ ხარ? კარგად, თქვენ როგორ ხართ? კარგად, ბალეშიკო, მარი, ბალეშიკო, შენი ფანი ვარ. გამარჯობა. მადლობა ბავშვებო. მარი. ძალიან მიყვარხარ და ნიკუშა სადაა რა, დაგვანახე ნიკუშაც, მე ძალიან მიყვარხართ. აი ნიკუშაც აქ არის. ნიკუშ სად ხარ ძმა? იცი მე ძალიან საყვარელი ხარ. მაიმე მადლობა ბავშვებო. აბა როგორ ხართ, როგორი ახალი წელი გქონდათ? კარგად, შენ როგორ ხარ? ნიკუშას ესმის. ნიკუშას ძმის ძმაკაცი ვარ, ნალაპარაკე მიცნობს უეჭველი. ეხლავე ძმაო, აი ორ წუთში მოვალ მიცვალ, ეხლა და როგორ კი ჩავ. კაცი ხარ ნიკუშ შენ ძმაო, იმენა მაგრად მევასევი. ჭერ გენაცვალე გულში ძმაო. გაიხარე. არის ძალიან ლამაზი ახალ წელს დაესწარე. ბედობა. ასევე ძმაო, ასევე რა ბედობასაც გილოცავ ძმაო. არა, უმაკიაჟოდ უფრო ლამაზი ხარ. მადლობა. აა, მადლობა გოგოებო, რომ აღნიშნეთ ეგ ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა. ნიკას მაგას მეუბნება, რომ უმაკიაჟოდ უფრო ლამაზი ვარ, მაგრამ მე მომწონს უფრო მაკიაჟით ჩემ ლამაზი კი არა, ულამაზესი ხარ მარი შენ. ულამაზესი ხარ მართლა. აი მე მარი ხვალ შორის ბრუნდები? ხვალ ვბრუნდები. დღეს გავა უკვე გადაცემა. შენი აუ გადაცემა გადის? მარი და მაფოლოვე რა. დღეს გადის კი. თქვენ კიდე ბავშვებო რა ფოლოვერებს იმატებთ აი. დავაი მოусმინეთ. დამაფოლოვე. მარი დამაფოლოვე. რას ყველა დამაფოლოვე და იყოს ჩემ. ბავშვებო, ეხლა უნდა გავიდეთ, ტელეფონი უნდა დავტენო და ძალიან მალე შემოვალ ისევ ლაივში. დამაფოლოვე რა. მარი, მარი, ხო. მარი გესმის? უნდა გავიდე, მიჭედავს ერთი წუთით, მარი აღარ დამაფოლოვე. მესმის. აი,